Та чори се одаобрунда би тамбролор садат дахло би нахевар саче картоли од снабис акција онда дајт ос мосахле обасит кој тават бидина Ивани Шоле мемартаус. Но дар чачуваш чар тав тахла амбролори дам пирда паретарше. Но дар рахте ба ахла садгурис мојданзе садат демонстрација онда дајт ос. Diaktam ta kolone bis nazili romle bis daizne oni dan asebe romle bis oni dan asebe tsageri dan da lenteki dan ishini ukoe mis mati nazili ukoe imqopeba ak amrolaurshi sadguris moedanze mattan ertat da onis kolonastan ertat asebe chamovida onis majoritarobis kandidati kartuli ostebis batoni gia japaridze romelsats akhla pirdapir etershi chavtav da gavesaobrebit da igi gvetmis rogoria zogadat ganskoba batnogia onshi ramdgomareoba ro gvitkhrat da ras pikrobs khaltsi მე ამისი თქმა შემეძლო აქამდეც, მაგრამ დღევანდელი მიტინგის შემდეგ აღფრთოვანების მეტი არაფერი შემიძლია გამოთქვა, იმიტომ რომ ადამიანები უზარმაზარი იმედით უყურებენ აი ამ საოცარ შემოტრიალებას, აი ამ საოცარ ქართული ოცნების ბანერს რომ ისჩერებიან, საოცარი ცერემლი, სიყვარული, სიხარული იმედია მათ თვალებში. ამას მე ისედაც ვხედავდი, როდესაც ხვდებოდი სოფლებში ადამიანებს, მაგრამ ახლა ამდენმა ხალხმა რომ მოიყარა ონში, რომელიც საშინელ დღეშია ფაქტიურად, გზა აქ არ არის, წყალი აქ არ არის, გამრიცხველიანებაზეა, იმისთან ამბავი მოკლედ შეიძლება გაგიჟდეთაც. დაკეტილია გზა ონიდან პირდაპირ თბილისამდე. იმისთან ამბავია, რომ ადამიანებს არავითარი საცხოვრებელი პირობები არ აქვთ. მიუხედავად ამისა, ვაშკაცურად დგანან და მე წეღან ხატრულად გამომივიდა რაღაცა ონში სიტყვით რომ გამოვედი, ამირანი მიჯაჭული იყო და იმისი გმინვა შემოესმა შემოსულ არგონავტებს გო, მაგრამ ჩვენ აქა ვართ მიჯაჭული, ჩვენი აქედან წასვლა, ჩვენი აქედან მოგლეჯა არაფრით არ შეიძლება და ყოველგვარი გმინვისა და ყოველგვარი კონესის გარეშე ცხოვრობთ, ვართ მართალია ნელ-ნელ ასე გულევენ თითოკაცობით და უამრავი ხალხი წასულია აქედან, გასულია ონიდან, მაგრამ საოცარი იმედიანი განწყობა იგრძნობა ონში. და ქართული ოცნება ხშირად საუბრობდა, ბატონგია, შიშთან დაკავშირებით, რომ არსებობს რეგიონებში განსაკუთრებით შიში. არის თუ არა ეს შიში თავად ონის რაიონში, თავად რაჭაში და რამდენად ფიქრობთ თქვენ, ანუ გატეხილია თუ არა ეს ხალხის მიერ? ძალიან უღირსი მეთოდებით იბრძვის ხელისუფლება ადამიანების წინააღმდეგ. ადამიანებს არ აქვთ თავისუფალი არჩევნის საშუალება. რას გულისხმობ, აი ვთქვათ. უყურე მაინც და მაინც ჩემ ტელევიზიას, ამ ტელევიზიაზე ყურება არ შეგიძლია. არა, ამას უნდა უყურე. რატო ბატონო, მაყურებია ამასაც და ამასაც და მე ამოვარჩევ მე რომელიც გამეხარდება, იმას დაუჯერებ. ანუ კონკრეტული პრობლემები იყო თავად რაიონში და რა თქმა უნდა, კონკრეტული პრობლემები კი არა, ხალხს სამსახურებიდან ითხოვენ, აშინებენ, სანამ გაიგებთ, რომ ჩვენ სოფლებში უნდა ჩამოვიაროთ და მანამდე ვიღაცა ჩამოერბეს, პოლიციას დაავალებენ, ჩამოერბეს და ეთქვა ხალხ ჩამოვლეს, არ გამოადგათ ფეხი, თორე შეგექმნებათ პრობლემები. ახლა პრობლემები ცხოვრობს მთელი თავისი ცხოვრება ონელი და რაჭველი კაციას. თაში უამრავი პრობლემაა, რომელსაც თავისი ძალებით აჭრის და აღარ უნდა იმას, რომ მეტი პრობლემა ჰქონდეს კაცო. არის ახლა, არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც არც ეშინიათ და აშკარად გამოდიან, მაგრამ არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ამ პრობლემებს თავს არიდებენ და არიან თავისთვის ჩუმად. ძალიან დიდი მადლობა. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ონში ბატონი გია ჯაფარიძე საუბრობდა ჩვენთან იმ განწყობაზე, რომელიც ონში და კერძოდ რაჭაში სუფევს. რაც შეეხება თავად აქცია, თავად მოედანი სადგურის მიმდებარე ტერიტორია, მე უკვე ვხედავ, რომ თითქმის გადავსებულია. ასევე როგორც აქ ჩამოვიდნენ კოლონები, ასევე ორგანიზებული მსვლელობით მოდიან თავად ამბროლაურის სოფლებიდან და ასევე ადგილობრივი ამბროლაურელები. ზუსტად 5 საათ დაახლოებით 1 საათზე უფრო ნაკლები რჩება ქართული ოცნების აქციის დაწყებამდე, როცა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მიმართავს აქ შეკრებილ მოსახლეობას. გმადლობთ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა და ნოდარ ჩაჩუა. ჩვენ კიდევ ვართ პირდაპირ ჩართვაში, მოგთავაზებთ ამბროლაურიდან. ამჯერად მალხაზ ჭკადუა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში, თუმცა სანამ ის ჩართვისთვის მოემზადება, მე წინასწარ გეტყვით, რომ ისევე როგორც სხვა რაიონების მსგავსად ამბროლაურშიც გახდა აქციისთვის გამოყოფილი ტერიტორია პრობლემა. ამ და სხვა პრობლემებზე უფრო კონკრეტულად თავად მალხაზე გვესაუბრება. მალხაზ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ხარ, რა ხდება ამ დროისთვის ამბროლაურში? მოვიდნენ თუ არა უკვე კოლონები ცაგერიდან? თანდო შეიძლება ჩემს ზურგსთან თქვენ კადრს ხედავთ, სადაც ხედავთ, რომ ადამიანები იკრიბებიან უკვე სცენასთან, აქ
კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტებმა და მხარდამჭერებმა მოსვლა დაიწყეს დაახლოებით 1 საათის წინ, სავარაუდოდ რამდენიმე წუთში, დაახლოებით საღამოს 6 საათისთვის დაიწყება კოალიციის მოურიგი აქცია, რომელიც როგორც იცით იმართება ამბროლაურში. დღეს კოალიცია ქართული ოცნება კრებს თავის მხარდამჭერებს რაჭა-ლეჩხუმში. ჩვენ კი ახლა საშუალება გვაქვს გავისაუბროთ კოალიციის ერთ-ერთ წევრს, რომელიც გახლავთ ამავდროულად ბრწანისის რაიონში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი, ბატონო შოთა, მოგესალმებით. დღეს პირველად შევუერთდით რაჭა-ლეჩხუმის აქციას, უკვე აქ იმყოფებით ისევ როგორც ბიძინა ივანიშვილი, მე ჩვენ როგორც ვთქვით ორი დღეა უკვე მართავს შეხვედრებს ამ რეგიონში. მე დღეს შევუერთდი ამ აქციას, როგორც თქვენ ბრძანეთ, მე ვარ კანდიდატი ბრწანისის რაიონში, აქედან გამომდინარე ხვდებოდი მოსახლეობას, შეხვედრები მქონდა და ამის გამო მე არ ვიყავი, მაგრამ მე აგერ ახლა აქ ვარ და მიხარია, რომ ამბროლაურის მთელი ამბროლაური აქ არის, უკვე ხალხი შეკრებილია, მოდის, მე გზაში მოვდიოდი და ხედავდი როგორ მოდის კოლონები და როგორი მუხტი არის ახლა აქ ამბროლაურში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება გამოიმარჯვებს, აგერ აქ ამ ხალხის რაოდენობიდან შანსი და იმ შეკრებებიდანაც, რაც აქამდე მოხდა, რაც აქამდე იყო და რაც იქნება. 1 ოქტომბერს დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება დიდი ანგარიშით გამოიმარჯვებს. ბატონო, ერთ რამემ და კითხო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ხართ ბრწანისის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი, გავთ არაერთი შეხვედრა და ჩვენი ერთ-ერთას ამას მაყურებელი ხედავს. რა ძირითად პრობლემებს გამოყოფენ იქაური მცხოვრებლები და ძირითად რა მოლოდინიათ საპარლამენტო არჩევნებისგან, რომელიც 1 ოქტომბერს გამოიმართება? როგორც მოგახსენეთ, მე ხვდები კწანის რაიონის სამოჩევლის პრობლემები ძალიან დიდია, როგორც მთელ საქართველოში აქაც, მაგრამ აქ განსაკუთრებულად განისის ხალხი არ 80% ავარიული ბინები აქვს კწანიში. მოგახსენებათ, ეს არის ძირძველი თბილისი, თბილისთან ასოცირებული არის, ისტორიასთან არის ასოცირებული კწანის რაიონი, მოუწესრიგებელია საკანალიზაციო სისტემა. ალბათ გახსოვთ, რომ 12 ოქტომბერს, 12 მაისს, რომ წყალდიდობის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა, არაფერი არ გაკეთებულა, იგივე პრობლემებია დღესაც. ასე რომ ყოველდღურად უმუშევრობის ძირითადი უმუშევრობა, დასახმებული არ არის ხალხი და აი აქედან გამომდინარე ძალიან დიდი პრობლემებია კწანის რაიონში. ფიქრობ, რომ ეს აუცილებლად ეს თავ ხელისუფლება ამას ვერ გადაწყვეტავს და ამას ჩვენ გადავწყვეტ, როცა მოვალთ ხელისუფლებაში. ეფექტი და ბოლო კითხვა მაქვს თქვენ, ასე თქვა, პოლიტიკაში მოხდა სპორტიდან სხვადასხვა ძალიან დიდი და არაერთგვაროვანი მოვლენები დაიწყო სპორტში, მას შემდეგ რაც გამოჩნდა კოალიცია ქართული ოცნება და მისი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. ჩვენ ხედავთ, რომ ყოველდღურად ამ კოალიციის რიგებს ემატება უფრო მეტი სპორტსმენი. შეიძლება თუ არა თქვათ, რომ გაიყო გარკვეულწილად სპორტსმენთა აზრი, პოლიტიკური შეხედულებები, ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და საერთოდ რასთან გვაქვს საქმე, როცა უამრავი ადამიანი აცხადებს, რომ თუნდაც ოლიმპიადაში მონაწილე ადამიანები, რომ მათ გარკვეულწილად პოლიტიკური ნიშნი დავიწყებდნენ ან გარკვეულწილად ზეწოლას ახდენენ მათზე. რა თქმა უნდა, ეს არის ადამიანები, რომლებიც, მე ვერ ვიტყოდი, რომ გაყოფილია სპორტული სამყარო, მე ვიტყოდი, რომ მთელი სპორტული სამყარო დგას ქართული ოცნების გვერდით. იქ არის დარჩენილები ზონდერ ბრიგადები, არ შემდგარი სპორტსმენები, მე მინდა ხმამაღლა გამოაცხადო ეს. მე ვერ ხედავ განსხვავებულას მეორე მხარე, რომელი არ ვიცი, მაგრამ აი აქედან ქართულ ოცნებაში ვინც არის დღეს სპორტსმენები, ეს არის ის ადამიანები, რომლებმაც არაერთხელ ასახელეს ქვეყანა, ოლიმპიური ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები, ისინი სასახად გამოხატავენ, რომ ცვლილებები აუცილებელია დღეს ქვეყანაში და სპორტული სამყარო დგას ქართული ოცნების მხარეს. და ბოლო კითხვა ამჯერად მინდა დაგისვა, წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, ჩვენ წლების განმავლობაში ვხედავთ ადამიანებს, რომლებიც სპორტში წარმატებით მოღვაწეობენ, უკვე შემდგომ მათ გარკვეული ისვა განიცადეს ცვლილება და აღმოჩნდნენ პოლიტიკაში. რამდენად წარმატებული იქნება თქვა თქვენი ამ ხრივ მეტამორფოზა სპორტიდან პოლიტიკაში და რა სპირდებით თქვა ამ შემთხვევაში თქვენს კოლეგებს, ყოფილ კოლეგებს, გულისხმობ სპორტსმენებს? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ის სპორტსმენები, რომლებიც დღეს არის ქართულ ოცნებაში და კეჭს იყრიან, მე ვფიქრობ, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება, ჩვენ იქ უნდა დავდგეთ დღეს, სადაც ქვეყანას უჭირს, და მე ვფიქრობ, რომ დღეს რო ქვეყანას უჭირს, ასე არასდროს არ ყოფილა. ამიტომ სპორტსმენებმა, ხელოვანმა, ხალხმა, მსახიობებმა გამოაცხადეს დიდი სურვილი, რომ ქართული ოცნების გვერდში დადგეს და ხალხის გვერდში დადგეს. ჩვენ პირდებით ჩვენ სპორტსმენებს, ახალგაზრდა სპორტსმენებს, რომ არ იქნება პოლიტიზირებული ქართული
არის სპორტი. სპორტი იქნება სპორტისათვის, ხალხისათვის იქნება. არა ის რომ როგორც დღეს არის, რომ ყველა სპორტის სახეობა არის პოლიტიზირებული, ყველა ფედერაციაში არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, შეიძლება ასე ითქვას, წარმოდგენილები და იქ სპორტის გარდა ყველაფერი კეთდება. ედგება ზონდერბრიგადები და ჩვენ ვპირდებით ქართულ სპორტსმენებს, რომ ეს აღარ მოხდება, გაუმჯობესდება სპორტისადმი დიდი ყურადღება, იქნება ყურადღება და სპორტი წინდება, იმიტომ რომ საქართველო არის სპორტული ქვეყანა. თუ შევხედავთ და ნახავთ, რომ 36 ოლიმპიური ჩემპიონი ყავს და 200-ზე მეტი მსოფლიო ჩემპიონი, ამ ქვეყანას ამ კუთხით მიდგომა უნდა და სპორტსმენები, როდესაც მოხვდებიან პარლამენტში, ძალიან კარგად იზრუნებენ ჩვენ სპორტის მომავალს. ითელე დიდი მადლობა მე მეცხრეებს გაყოლებს შევახსენებ, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში პირველი სტუმარი გახდათ შოთა ხაბაროვი, კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წანისის რაიონში. რაც შეეხება აქციას, როგორც ხედავთ, სულ უფრო მეტად ემატება აქტივისტები მოედანზე, რომელიც მასპინძლობს ამ შემთხვევაში კოალიციის მერვე აქციას რაჭა-ლეჩხუმში. ის რამდენიმე წუთში დაიწყება და მას გახსნის კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. მადლობთ მალხას. მალხაშ კადუა საუბრობდა ამროლაურიდან პირდაპირ ეთერში. ჩვენ პირდაპირ ჩართვებს ამროლაურიდან ისევ შემოგთავაზებთ გამოშვების მსვლელობისას, თუმცა ეს ყველაფერი რამდენიმე წუთში. ახლა გამოშვებაში რეკლამის დროა.